ისინი ჩვეულებრივი მოქალაქეები არიან. ჰყავთ ოჯახი, დადიან სამსახურში. აქვთ საკუთარი ინტერესები და მიზნები. დანარჩენებისგან ერთი შეხედვით არაფრით განსხვავდებიან. თუმცა ეს მხოლოდ გარეგნული მხარეა. რეალურად ისინი ქართული საზოგადოების რჩეულ ნაწილს განეკუთვნებიან, რომელთა ნამდვილი სახე მხოლოდ ახლობელთა ვიწრო წრემ იცის. მე ვარ პედაგოგი ადამიანი, საწერკალამი მეკავა, ჟურნალი მეკავა და ბავშვებს ზრდიდი მე მშვიდობიან პერიოდში. ეგ იყო ჩემი პროფესია და მოწოდება და დამდებდი უკან. პატივცემულო მასალებულო, პატივცემულო მასალებულო ეგრე უყვარდი ყველას. ახალგაზრდა ვიყავი, სკოლაში რა დავიწყე, შეიძლება 21 წლის ვარ. 25 წლის სკოლის დირექტორად გამიშვეს. მამაჩემის მშენებელი იყო. მუშაობდა. მამაჩემთან ჩემი ძმა მუშაობდა, ჩამოვიდა. მე და ჩემო ძმამ დავიწყეთ ერთად. კაფეს ვაკეთებდით. ხაზი და ძმა მშვენია. საუბრისას ცდილობენ უფრო მეტად სხვაზე ისაუბრონ, ვიდრე საკუთარ თავზე. რადგან ფიქრობენ, რომ სხვებისგან დიდად არ გამოირჩევიან და მათი ფიგურა არც ისე მნიშვნელოვანია. ამიტომ თავიანთ ამბავს მოკრძალებულად, მშრალად, შელამაზების გარეშე ყვებიან. მეორე დავიჯერე იმ დროს. როგორ მეორეთაც მეორე თუ გოსპიტალში წამიყვანეს. და გოსპიტალიდან რომ მოვედი, უკვე ეს სიმაღლეები აღარ ქონდა. უკან უყავდა დაწეულები. დავიჯერე ბზოლებში 19 სექტემბერს. შემდეგ გადმომიყვანეს თბილისში თვითმფრინავით. მომათავშეს რესპუბლიკურ საავადმყოფოში და იქ ცხოვრობდი 13 წელიწადი. ოჯახთან ერთად და ბავშვები გაიზარდნენ. ვეტერანები, ეს არის საზოგადოების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფენა, რომლებიც მზად იყვნენ და ამჟამადაც მზად არიან. უანგარო დემსახურონ ქართული სახელმწიფოს ინტერესებს. ისინი იბრძოდნენ მათთან ერთად, ვინც სამშობლოს თავისუფლებას ყველაზე ძვირფასი, სიცოცხლეს შესწირა და ხშირად მონაწილენი იყვნენ იმ უამრავი გმირობისა, რომელთა შესახებაც საზოგადოების დიდ ნაწილს მხოლოდ ლეგენდის სახით თუ გაუგია. ვეტერანი არის ის უდიდესი გამოცდილების მატარებელი ადამიანი, რომელსაც კარგად იცის რა არის სამშობლოს სიყვარული. არავისი ნაკლებად არ ვარ, თუ მეტად არ აქვს ქვეყანა. მე ჩემი ქვეყნის ჯარისკაცი, დაძდავებადი მისმერე ვარ და სანამ ისწრო მომამდე ვიქნები.
ჩემი ერთი წვილი ფორმა თავისი ყოლაბრით მაგ შენახული და საწი მიწვია. ვეტერანი ეს არ არის ყაჩაღი მძარცველი, არამედ ეს არის სამშობლოს დამცველი. ეს არის შენი თავდადებული მამულიშვილები, რომელიც ყოველთვის იყვნენ საქართველოს. იქნებიან და მომავალშიც გაიზრდებიან მომავალი ჯერ. აფხაზეთის ომის დროს ისინი ახალგაზრდა მეომრები იყვნენ. რამინ გაბრიჩიძე კასპის ბატალიონში რიგითად მსახურობდა. ჯემალ სვანიძე კი 23 ბრიგადის ერთ-ერთ ასეულს ხელმძღვანელობდა. თუმცა დღევანდელ მათ საქმიანობას სამხედრო სფეროსთან არანაირი კავშირი არ აქვს. შევქმენი ჩემით ეს მეტალოპლასმასის კარპანჯერების წარმოება მცირე და იქ მეომარი ბიჭი მუშაობს ერთ-ერთი თბილისელი ბიჭია კიდევ 3-4 კაცი. ავიღებ შეკვეთას, ედოლობ მასალას, ავაწყობ ხოლმე. ნიყო ვარ ესე რომ ლუკაპურ შოულობთ და დავიწყე ქვაზე მუშაობა. მე არა ნელ-ნელა რავი გავიზარდეთ ამ ფილმაში, ეხლა თავიდან ბოლომდე სახლებს ვიღებ და დავით დიზაინის თავის ყველაფერს ვაკეთებ. არის ბაზრობაზედაც ვიდი ექი ადგილი მქონდა. ბაზრობაზე ერთი კაცი გავდა მაგრად არიელს ვხედავდი ხოლმე ძალიან მიხარულ. მაგრად კაცი მიყვარდა რა, რო უყურები ისე გავდა არიელს ხიმილიც ისეთი ჰქონდა. აფხაზეთის ომის დროს ქართული ჯარი მხოლოდ ჩანასახის მდგომარეობაში არსებობდა. არმიის ბირთვს ძირითადად მოხალისეები და ეს პატრიოტები შეადგენდნენ, ვისთვისაც ქართული სახელმწიფოს იდეისთვის ბრძოლა ცხოვრების მიზანს წარმოადგენდა. შესაძლოა ისინი პროფესიონალი სამხედროები არ იყვნენ, მაგრამ მათ უმეტესობას კარგად ესმოდა, თუ რას ნიშნავდა მეომრის ღირსება. ერთ-ერთი ასეთი მეომარი ეროვნული გვარდიის კასპის ბატალიონის ხელმძღვანელი ტარიელ შარიფაშვილი იყო. რაც ომში ვიყავით, არ მახსოვს ტარიელ თუ როცა იქ იყო, ის დარჩენილი იყო და ჩვენზე ბიზნეს უკან მდგარი იყო რა, შანსი არ იყო მას. ის რავი თვითონ ბუნებით იყო ისეთი რომ წინ ვიგიზღოდა და უფრო მოშობოდა რა, ხალხისთვისაც უფრო იმედი იყო და დახევა უკან და მაგაზე რაღაცა ფიქრათაც არ მოდიოდა რა ვიცი. შეიძლება თუ თქვია ზოლისი რომ თუ ვიღაცას ეშინია აქ ჯერ მემეშინია, ყველაზე მეტად მემეშინია და იტყოდა ხოლმე მე არც არავინ არ მინდა გვერდში, ვისაც შიშის ზნობა არ გააჩნია, რაბე თუ თავისი უშიშრობით შეიძლება თავის სიფრთხილე დაკარგოს და სხვაც დაღუპოს აბის გულს, თავის თავის დაღუპოს და სხვაც დაღუპოს. ამიტომ ყოველთვის მირჩევნია კაცი იყოს, რომელიც დაძლევს თავის თავს. ვაჯობებში ის და ვაჟკაცურად მოიქცევა. ზრუნავდა რომ აი სხვა არ დაღუპულიყო, თავის თავზე არისო. ეს უფრო აძლიერებდა ხოლმე თითქოს ეს ზრუნვა, როცა თავის თავზე კი არა, სხვაზე რო ზრუნავდა და სხვის შის ძლევდა იმით რომ აი სხვაზე ზრუნი იყო გადაფარებული კრუხივით. ომის პერიოდში სამი სათაყვანებელი ადამიანის სახე დარჩა ჩემთვის. პირველი იყო ეს იყო ჟიული შარტავა, თანამედროვეების ჩემთვის არის ცოტნე დადიანი, თანამედროვე ცოტნე დადიანი 20 საუკუნის. მეორე იყო ჩვენი მეთაური გენერალ მაიორი გენო ადამია, რომელიც არმია ტოვა სოხუმი და თავის თანამებრძოლები მეჩემ ბიჭებთან უნდა იყო იქ შეეწირა და მესამე ერთ ჩემთვის ზაზა პაკელიანი იმ განსახიერებით, იმ ადამიანობით, იმ ვაჟკაცობით, რომელიც ამ პიროვნებას გააჩნდა თავის ჰუმანურობით. არ ვიცი ეს ადამიანს თუ მოკლავ და მე კიდე არ მეგონა, მაგრამ როდესაც ტერი მოვიდა ის დაუხვდა ვაჟკაცურად ტერს. ზაზა პაკელიანი 23 ბრიგადის მერვე ბატალიონის მესამე ასეულს მეთაურობდა. ამ ნაწილს, რომელიც ომის დაწყებისთანავე შეიქმნა, კამანის ბატალიონს უწოდებდნენ. იგი თითქმის მთლიანად კამანელებით დაკომპლექტდა. ბატალიონის წევრები საკუთარ სოფელს, საკუთარ სახლებს იცავდნენ. ზაზა იყო ის პიროვნება, რომელმაც სოფლელებს უარი ვერ უთხრა და სოფლის დაცვა საკუთარ თავზე აიღო.
ზაზასრო უყურებდი, უცებ ბაძავდი შენც რომ იგივე უნდა გაგეკეთებინა, ანუ ის არ დაგტოებდა არასდროს, ის არ გიღალატებდა, ის თავის ხალხისთვის იყო, აი პირადად კამანისთვის, კამანელი ხალხისთვის იყო, ბელადივით იყო და ხალხსაც მაგრა უყარდა. მე მინდა რომ გმირი უწოდო ზაზა ბაკელიანს, ისეთი კაცი იყო. ვარსკაცი იყო რაღაც არაჩვეულებრივი. მეგობრობაში, ამხანაგობაში, ძმობაში, მეზობლობაში, ოჯახში, ბრძოლაში კი უშიშარი მებრძოლი იყო. სოხუმის დაცვის ხაზში კამანი ერთ-ერთ მნიშვნელოვან პუნქტს წარმოადგენდა. თუ მოწინააღმდეგე სოფლის აღებას მოახერხებდა, მას გზა შრომისკენ ეხსნებოდა, რომელიც საკვანძო წერტილი იყო. შრომა კამანის რაიონის დაკავებით სეპარატისტები სოხუმის ჩრდილოეთით მდებარე სტრატეგიული სიმაღლეების კონტროლს შეძლებდნენ. ასეთ ვითარებაში ქალაქის დაცვა უკიდურესად გართულდებოდა. კამანის პოზიცია იყო ძალიან სტრატეგიული, იმიტომ რომ აი გუმისტა არის ორი ნაკადისგან შედგება, აღმოსავლეთი და ჩრდილოეთი გუმისტა და იმ ადგილას, სადაც კამანი იქ ერთდება ის ერთმანეთთან. იქ არის გადმოსასვლელი. შეგ ისეთი გადმოსასვლელებია, რომელიც შემდეგ არ ჩერდება ზედმეტი დინარეზე გადმოსვლა და შრომა აქ არის და ზეგანის მთა. ამიტომ იყო ძალიან ძნელი პოზიცია ზაზას ასეულის, რომელიც ზაზას ასეულს ეხება, ძალიან ძიმე პოზიცია იყო და ამიტომ იქ ძალიან დიდი სამუშაოები გააკეთეს ბიჭებმა. ზაზა იყო ამის ორგანიზატორი და ისეთი თავდაცვის ღუდები გაშენდა, რომ ვერ იღებდნენ ამ პატარა სოფელს, ვერ იღებდნენ. ომის დაწყების პირველი დღიდანვე კამანის მისადგომებთან მუდმივი პოზიციური ბრძოლები მიმდინარეობდა. ვითარება 1993 წლის მარტში დაიწყო, როდესაც სეპარატისტებმა გუმისთის ხაზიდან სოხუმზე ფართომასშტაბიანი შტურმი წამოიწყეს. ოცდამესამე ბრიგადის სხვა ნაწილებთან ერთად მტრის წინააღმდეგ სოფელ თავისუფლებასთან კამანის ბატალიონიც იბრძოდა. ქართველების მიერ ორგანიზებულმა დაცვამ რუსეთის გენშტაბის მიერ დაგეგმილ შეტევას გაუძლო. მოწინააღმდეგე სოხუმის აღება ვერ შეძლო და დიდი დანაკარგით უკან დაიხია. სომხები არიან. ეს ჩეჩენია? ვინაიდან ქალაქის აღება პირდაპირ დარტყმით ვერ მოხერხდა, სეპარატისტებმა ტაქტიკა შეცვალეს. მეთაურები ყველა დაგვიბარეს ცენტრალურ შტაბში და მოგცეს განმარტებები, რომ დაზვერვა მოიტან ეგრეთი ცნობები, რომ რახან გუმისტიდან ვერ მოხდა სოხუმის აღება, გენერალურ შტაბში მოსკოვის მუშავდება გეგმა თებიდან, შემოვლითი გზებიდან, ესე იგი განხორციელდება სტრატეგიულ სიმაღლეებზე, რომ გადაწყვიტეს სიმაღლეების აღება და სიმაღლეებიდან მერე იქ არის მხოლოდ დახოცვა ადამიანის, მეტი იქ ვერ შეინარჩუნა ქალაქს. დაგეგმილი იყო მოსკოვის გენერალურ შტაბში და მათი განხორციელება დაიწყეს 93 წლის ივლისის თვეში. 2 ივლისს მოწინააღმდეგემ შრომა კამანის მიმართულებით მძიმე ტექნიკა გადაისროლა. მტერი კამანს მიუახლოვდა. რუსეთის მიერ შემუშავებული გეგმის მიხედვით პარალელური ოპერაცია დაიწყო ოჩამჩირის რაიონში. დაბა ტამიშთან რუსული სპეცდანიშნულების 600 კაციანი სადესანტო ნაწილი გადმოსხეს, რომელმაც ოჩამჩირეს სოხუმის მაგისტრალი გადაჭრა. დესანტი მიზნად ორამოცანას ისახავდა: კამანის შრომის მიმართულებიდან ქართული მხარის ყურადღების გადატანას და სამხრეთიდან სოხუმის ბლოკირებას. დესანტის მოულოდნელი შეტევის შედეგად დიდი დანაკარგი განიცადეს ავაზას, დუშეთის, ორხევისა და ჩოლოყაშვილის ბატალიონებმა. ძიმემ მდგომარეობაში აღმოჩნდა შავნაბადას ბატალიონი, რომელიც ანუარხუს სტრატეგიულ სიმაღლეს აკონტროლებდა.
სოხუმის დასაცავად საჭირო იყო ბლოკირებული მაგისტრალის უსწრაფესი გახსნა. ქართულმა მხარემ გზის გათავისუფლების ოპერაცია წამოიწყო. სხვებთან ერთად ჩედევის წინახაზზე კასპის ბატალიონიც იმყოფებოდა. ამისტერო დესანტი გადმოსხეს, ჩვენ მაშინ ნაცელში ვიყავით, კასპში ვიყავით. და იმ ღამეს გავკავფრინდით და ღამით ჩავედით და ამისში დავკეტეთ. ძველი კინტხთან გავუჭერდით. მეორე დილი ჩამოვიდა, დარიელი. და თვითონ აღვარჩია. ვაკაცი თუ ათი ვიყავით, ვიტყვე რომ უნდა გამოვყვეთ. ავალების შესასრულად, როცა ეგზადებოდით, აუცილებლად თვითონ პირველ რიგში თინონაცას ვიყო დაზურვაზეც. რო თავის თვალით ენახასა და რა უნდა გაკეთებულიყო და გადავალება უნდა შეესრულებინა. რო იმის მიხედვით თვითონ გამოეტანა დასკვნა. შერჩევის მეთოდი დაზურვაზე წასასვლელი ხალხს აქვს, ესეთი მოაწყობდა ხალხს, ეტყოდა ვიდურთ ამადამ დავალების შესასრულად. ვინ წამოვა ჩემთან ერთად? ყველები ცოდა, რომ ეს იყო ჩათვალეთ სიგრისის ესპესთან იყო დაკავშირებული. უშუალოდ მოწინამდე ის უშინო გასულიყო. 90% ხდოდა წასვლა დაღოლას. იქიდან ამოვარჩევდა რამოდენიმე კაცს, რამდენიც სჭირდებოდა კონკრეტულ დავალებს შესასრულებლად და მიხავდა. დილი ძალიან ადრე წავედი დაზურვაზე. გამოვედით და მთელი ნაწილით რაც წინადაც ბრძანება იყო 200 მეტრი კილომეტრი დავწერთ. ერთკვირიანი ინტენსიური შეტაკებების შემდეგ ქართულმა შენაერთებმა რუსული დესანტის განადგურება და ოჩანჩირის სოხუმის მაგისტრალის გახსნა შეძლეს. კასპის ბატალიონმა, რომელიც შეტევით ოპერაციაში ერთ-ერთ დამრტყმელ ძალას წარმოადგენდა, ბრძოლა უდანაკარგოდ დაასრულა. კასპის ბატალიონს სხვადასხვა პერიოდში დაწყებული სამაჩაბლო და აფხაზეთი დამთავრებული ყველა თითქმის ყველა ბრძოლაში მოუწია მონაწილეობის მიღება და არა მარტო მონაწილეობის მიღება, არამედ ძირითად გამრღვევ ბატალიონად ითვლებოდა. შეტევის ხაზზე, პირველ ხაზზე იყო ყოველთვის. დანაკარგი ჰქონდა ძალიან მცირე. ეს იყო ტარიელის შარიფაში დამსახურება, რომელიც ყოველთვის თავის თავზე იღებდა. ეგ მას რა თქმა უნდა არ ეკუთვნოდა, როგორც ბატალიონის მეთაურს, ყოველთვის პირველ ხაზზე ყოფილიყო და უშუალოდ, მაგრამ არავის არ მისცემდა უფლებას არც ერთ ჯარისკაცს, რომ მასზე წინ ერთი ნაბიჯით დამდგარიყო. ყოველთვის იყო წინ და მერე მიდიოდა ბატალიონი. მე დაზაზავდ გევარდ ერთად და მოდის კაცი, უკვე ღამეა და ზაზასეუბნება. ახლა მე ახალშენიდან მოვდივარ და დაცარიელებული, ანუ გასულია ყველა, არ იქნება უკეთესი, რომ ჩვენც გავეცალოთ, ტყეში გავიდეთ. ვიყოთ ამიოხრასავით რაღაცა და უნდა დავხვდეთ, უნდა ვიყოთ აქ. ვალოდია გაეცალა, იქით გავიდა და მე მეუბნება შეიძლება ამაღამ რაღაცა მოხდესო ისეთი, რომ 5 ივლისს გამთენიისას მოწინააღმდეგე სოხუმის მიმართულები გააქტიურდა და კამანის შტურმი წამოიწყო. დაიწყო სროლა, ატყდა რაღაც საშნელი სროლა და მე დავიბენი, პირადად მე დავიბენი და ვერ ავტომატი ხელში მაქვს. და ხო უნდა ახტეს ამ დროს, უნდა დავიბენი და ზაზა მეთქი, ბიჭო, ვერ ვხმარობ ავტომატს. ისროლე ვერთი. ოთახში ვზივარ. თვითონ დგას მე ვზივარ, თვითონ ახტავცებ და ისროლე ვერთი და მერე გამოხვალო. ისროლე ერთი და მერე წავიდა. სოფელს, რომელსაც 40-მდე ადგილობრივი მებრძოლი და ბაგრატიონის ბატალიონის ოცეული იცავდა, რუსეთის სპეცდანიშნულების ბატალიონ დნესტრის 500-კაციანი ნაწილი, ჩრდილო კავკასიელ კონფედერატთა შენაერთი და ბაგრამიანის სახელობის სომხური რაზმი ერთდროულად უტევდა.
ვერმა მთავარი დარტმა სოფლის ცენტრში მდებარე ბატალიონის შტაბზე მიიტანა. შიგნით შტაბში სულ 7 ვაკაცი იმყოფებოდა იმ პერიოდში. საუბედუროდ შემოაღწიეს კორპუსის უკანა მხრიდან მოწინააღმდეგემ და ბრძოლები უკვე გაიმართა შიგნით კორპუსის კალიდორში და ოთახებში. ხელ ჩართულ ბრძოლამდეც მივიდა საქმე. როდესაც ნათელი გახდა, რომ შენობას ვეღარ შეინარჩუნებდნენ და მტერი სულ მალე შტაბთან ერთად მთელ სოფელსაც დაიკავებდა, კამანის ბატალიონის ხელმძღვანელმა ზაზა პაკელიანმა რაციით დახმარება ითხოვა. რაციით დაუკავშირდა შრომაში, სადაც არტილერია იდგა ჩვენი, დაუკავშირდა და მაგარი შეტევა არიოდა, დახმარებას თხო აჯერე. ჩვენ ვერ ვეხმარებოდით, იმიტომ რომ ჩვენთან იყო შემოტევა ზუგურუკა და იაშტოხისტაზე ჩეჩნების მესამე ბატალიონი შამილ ბასაევის მეთაურობით და ბაგრამიანის ბატალიონი სომხების მეთაურობით. შრომიდან რო დახმარებოდა ძირითადი ძალა, ხიდი გადაკეტილი იყო საარტილერიო ცეცხლის ქვეშ, იყო ეს ხიდი. ამიტომ ვერ დაეხმარა ვერავი ზაზა პაკელიანს. ის იყო მოწყვეტილი, ის იყო ისეთ დაბლობში მოქცეული, რომ იქიდან გამოსვლა იყო აქტიურად უნდა გამოქცეულიყავი, მაგრამ ზაზა არ იყო გამოქცევი და არ გამოიქცა. პატარა დახმარება გამოგიგზავნეთო, ერთი 10-20 კაცი მაინცო. იქიდან უარი მიიღო, მეც მესმოდა ეს ლაპარაკი ყველაფერი და აბა თუ დამხმარე არ არისო, მაშინ დაგბომბეთო ბარემ და ესენის დაიხოცები ან ჩვენს დაიხოცებითო. მე დამბომბეთო და ასე რაციაში მიმესმოდა. ჩემი კოორდინატები ხო იცით? მე დამბომბეთო. ჩვენი артиლერია მაგას რა თქმა უნდა ეცედი ბრძანება, გაცემული არისო. კამანისტვის ბრძოლა თითქმის მთელი დღე მიმდინარეობდა. საღამოს სოფელი უკვე მტრის ხელში იყო. კამანის თავდაცვით ბრძოლებში 30 ადამიანი დაიღუპა. დაღუპულთა შორის იყო ბატალიონის მეთაური ზაზა პაკელიანიც. ყველა ის ვაჟკაცები, რომლებიც დაიღუპნენ კამანში 5 ივლისს, ისინი ყველა გმირები არიან ზაზა პაკელიანთან ერთად და მართლა ასეთი გმირი ვაჟკაცების სახელი არ უნდა დაიკარგოს საქართველოს ისტორიაში და მოდგმიდან მოდგმაზე უნდა გადაეცემოდეს და ისტორია უნდა დარჩეს ეს. კამანის აღებიდან ერთ პირაში მოწინააღმდეგემ სოფლის ჩრდილოეთით სტრატეგიული სიმაღლეების დიდი ნაწილი დაიკავა. После захвата населённого пункта Ахалшени Каман Шрома вышли на северные рубежи города Сухуми. Сейчас в настоящее время идут бои за захват господствующих высот с севера. Окончательная цель – окружить город, выйти с северной стороны и уничтожить противника. Картули Мхарис Мьер организовали контрьериши ушедего Агмочна. Сепаратистებმა გუმისთვის ხას მოუარეს და ჩვენი პოზიციების ზურგში განლაგდნენ. სოხუმზე შეტევისთვის მტერმა მნიშვნელოვანი პლაცდარმი შექმნა. Сегодня 27 июля 1993 года в городе Сочи подписано соглашение о прекращении огня в Абхазии
и механизмы контроля за его соблюдением. 1993 წლის 27 ივლისს სოჩში კონფლიქტში მონაწილე მხარეებმა რუსეთის შუამავლობით მორიგ სამშვიდობო შეთანხმებას მოაწერეს ხელი. დოკუმენტის მიხედვით აფხაზეთს ცდილობდა ყველა დაქირავებული მებრძოლი, აგრეთვე საქართველოს შეიარაღებული ფორმირებების უმეტესობა. სოხუმიდან უნდა გაეტანათ ქართული არმიის ჯავშან ტექნიკა და არტილერია. აფხაზეთის დედაქალაქი მძიმე ტექნიკისგან თანდათან დაიცალა. 1 სექტემბერს სოხუმიდან უკანასკნელი ტანკი და ქვემეხი ფოთში გაიტანეს. ქალაქი მხოლოდ ქართველი მებრძოლების მიერ გადამალული 2-3 ჯავშან ტექნიკის სამარად დარჩა. სოხუმი ღია და დაუცველი აღმოჩნდა. თექვსმეტ სექტემბერს მოწინააღმდეგემ შეთანხმება დაარღვია და სოხუმის მასირებული იერიში წამოიწყო. შეტევის გეგმა, რომელიც რუსეთის გენშტაბში დამუშავდა, მიზნად ქალაქის სრულ ბლოკირებას ისახავდა. ქართულ მხარეს სოხუმში დამატებითი ძალები რომ არ გადმოესროლა, სეპარატისტებმა სოფელ ახალდაბასთან მდინარე კოდორზე გადასასვლელი ხიდი გადაკეტეს და ქალაქი ალყაში მოაქციეს. კასპის ბატალიონი ქართული სარდლობის მიერ დაგეგმილ ალყის გარღვევის ოპერაციაში ჩაერთო. მოქცეს ბრძანება, რომ გასულიყავით მდინარე კოდორის პირზე და სოფელა გადასულიყავით სოფელა ჯიუჟაში. გადაგკეთებინა ფორსირება მდინარე კოდორისა და გადასულიყავით სოფელა ჯიუჟაში, სადაც გამაგრებული იყო მოწინააღმდეგე და რომელსაც ჩაკეტილი ჰქონდა ტამიშის მონაკვეთი რა, მდინარე კოდორიდან ანუ ამ სიმაღლებამდე. კოდორის სარკინიგზო ხიდთან კასპის ბატალიონი სეპარატისტთა დაჯგუფებას შეეჯა. ბრძოლა პირდაპირ ლიანდაგებზე მიმდინარეობდა. კასპის ბატალიონის შეტევას, როგორც ყოველთვის, ტარიელ შარიფაშვილი ხელმძღვანელობდა. ხიდი იყო ესეთ გასასვლელი, რომის ქვესაც იყო გასასვლელი. აი ხიდთან გასვლის დროს პირველი ტყვია მოხვდა ტარიელს მუცლის არეში და აქვე დაიჭრა გერაშვილი ბესო. ტარიელი რო დაეცა და საშულად მივედი, ბესო ხო დავიხარე და მეთქი რა მოგივიდა. ტარიელი მობრუნებული იყო ჩემსკენ და ტარიელ მომიტყვი, რომ მე არაფერი არ მჭირს, ბესოს მიხედეთ. ესო გაიყვანე. ძოლის ველიდან ტარიელი არ გამოდიოდა, არ გამოვიდა და გააგრძელა ისევ შეტევაში ოფრა. ქართული სარდლობის მიერ კოდორის ხიდის გახსნისა და სოხუმის დებლოკირების ოპერაცია წარუმატებელი აღმოჩნდა. 22 სექტემბრისთვის სოხუმში მდგომარეობა კრიტიკული გახდა. მოწინააღმდეგე გუმისთის ფრონტზე ქართველთა დაცვის ხაზი გაარღვია და ქალაქში შემოვიდა. სოხუმის დაცვის გასაძლიერებლად ქართული ჯარის სარდლობამ კასპის ბატალიონი აძიუბჟადან მოხსნა და იგი ქალაქში გადაისროლა. მაღლობი იყო მთისკენ გადადიოდა, საიდანაც მე სასაფლაოებისკენ გადადიოდა ეს გზა. და ამ ადგილზე ქუჩაზე იყო უკვე აფხაზებს ჰქონათ და რუსებს დაკავებული. აი ამ ქუჩის მოხსნის ბრძანება, რომ ეს ქუჩა უნდა გაგვეთავისუფლებინა, უნდა გადაგვეწია. მიუხედავად იმისა, რომ ტარიელი დაჭრილი იყო, ბატალიონი მაინც არ მიატოვა და მას ბოლომდე მეთაურობდა. მთელი დღის ინტენსიური ბრძოლების შემდეგ ბატალიონმა დასახული ამოცანის შესრულება შეძლო. რკინიგზის სადგურის რაიონი და იქ მდებარე სტრატეგიული სიმაღლეები კასპის ბატალიონის კონტროლის ქვეშ მოექცა. თუმცა დღის ბოლოს მთავარი შტაბიდან შარიფაშვილის ნაწილმა უკან დახევისა და საწყის პოზიციებზე დაბრუნების ბრძანება მიიღო. როი გითხრა ტარიელმა, რა იყო მიზეზი? უხსოვს რომ სხვა ქვედან ყოფილი რომელიც უნდა ყოფილიყო მის გასწრივ და ის იქ აღარავინ არ იყო და ამიტომ თუ არ დაიშოდა უკან აღმოჩნდებოდით ალყაში. სოხუმში ვითარება სულ უფრო მძიმდებოდა. განსაკუთრებით მძიმე ვითარება იყო კასპის ბატალიონის პოზიციებზე. სარკინიგზო სადგურთან
სადაც აფხაზები ნებისმიერ ფასად ცდილობდნენ სტრატეგიული ობიექტის დაკავებას. შუადრე იქნებოდა ესე შემულაზე პოსტებს ამოწმებდა ხოლმე და რეალურად ყველა პოზე წინა ხაზზე სად იყო თვითონ დადიოდა ყოველს ამოწმებდა რომ ნამდვილად ისე იყო თუ არა და ერთ-ერთ ქუჩაზე გადასვლის დროს ქუჩების კვეთა იყო გზაჯვარედ გადასვლის დროს გაუხსნეს ცეცხლი პირველი ოპნია მოხდა ტარიელს ორი ტყვე ქონა მოხდრილი და დაეწაიქცა გზაზე მოახერხა იდეს უცეცხლოს მოახერხა რომ გადახოლხებული იყო და იქ გვერდზე ტროტუართან ხესამოფარებოდა. მებრძოლებმა მეთაურის ცეცხლის ხაზიდან გამოყვანა და გადარჩენა სცადეს. მაგრამ მოწინააღმდეგე მათ ამის საშუალებას არ აძლევდა. როდესაც მეორე დაიჭრა ხო და დაიძახო ტარიელი დაიჭრა ყველა მობილიზაცია გავაკეთეთ იქით რომ ტარიელისკენ წამოსულიყავით. მაგრამ ის ადგილი ხო ჩვენ ხევი ქონა გადმოსავლელი არ გიშვებდნენ. 6 კაცი დაიჭრა ცდელობა ისაც ჰქონდა ცდელობა გზაზე გადასვლის არა კაცი არავინ არ ანუ არავინ არ მიაკარეს. ამ ხედავ ის ეს ხდება ნუ წამების განმავლობაში. და ამ დროს მოხდა მოწინააღმდეგის მხრიდან უბარ პურცნის გასროლა რომელიც მოხდა ხარზე პირდაპირ ხარში მთლიან ხარი მოგილჯა ტარიელს. გონე ვარ დაუკარგია. იყო რომ ახლა დიდი ჭირო ხან ხარი თითქის არა ქონა უკვე რა მოწყვეტილი ქონა არტერიული სისხლი ზიოდა. და გონე ვარ ქონა დაკარგული ერთი ის იყო იმას თქვა რომ ბიჭებს გაუფრთხილით. ეს იყო ბოლო სიტყვები მისი რომლითაც ან გადაიცალა სისხლად და მანამ სამოთხმული მანამ წამოიყვანეს გზაში უკვე დაიცალა სისხლად. კოზნევით გზას უყურე იქნა. როგორც ის გავრცელდა უცოდ ტარიელი მოკლეს. ნუ მოიცვა სასწაული პანიკა მოიცვა. როგორც თვითონ ბატალიონში, ბატალიონ ჯარისკაცებში, ასევე პოლიციაში და ქაოსი დავიდა, პოლიცია უცბად დატოვა მიდამოები და ეს ჩვენ ჯარისკაცებიც მე მომიწია, თქვენ აი აკრეფა დამჭირდა, წიწლებით მოგრობა დამჭირდა. მიუხედავად იმისა, რომ უკვე გამოცილი მებრძოლი იყო და გამოცილი ვაჟკაცი იყო, ეს სიგნა იმდენად იმოქმედა, რომ აი უკვე როგორც უპატრონო დარჩინებათ რო იგზნეს თავი და დამჭირდა, რომ სათითაოდ ჯარისკაცებს ესე მომეგობრებინა ეს ხალხი. არელი ისეთი პიროვნება იყო რომ აი მე დღესაც ვერ წარმომიდგენია რომ ის იქიდან შესაძლებელი იყო რომ ცოცხალი გამოსულიყო. მისი აი პიროვნება ხასიათიდან გამომდინარე ის უზომოდ შეყვარებული იყო საქართველოს და თავის საქმეზე და ბოლომდე იყო თავგადებული ვერ წარმოედგინა რომ რაღაცის დათმო რაღაცის დავალების შეუსრულებლობა რომ უკან დახევა. აი მის მეთორობის დროს არ გახსოვს ყოველ შემთხვევაში ეს უკან დავიხეთხე ხომ სიტუაციის დროს როცა ის ცოცხალი აღარია. როცა სოხუმში წავედ, კარეხთან და ახალი მოყვანილი მეუღლე. სამი თვის მოყვანილი ყავდა მეუღლე. და მიუხედავად იმისა, რომ ერთმანეთთან იყო ამ დროს გამგებელის ბატალიონს მეთაური წავდა. ყველაფერი თავის პირადული ცხოვრება გადადგურდა, იმიტომ არ შეიძლება უბრალოდ ადამიანს ხონაერთ. და წამოვიდა საბრძოლო მოქმედებებში. და ისე დაიუპა, რომ ის ანგელოზი, რომელიც მას მის სიკვდილის შემდეგ დაიბადა, თავისაო ნანახიც არ ყავდა. და შვილსაც
სიტყვა მომარხმნა დაძახებული მისთვის. დარიელის ძონებულის შვილი დადისის ბავშვი, ანგელოზივით ბავშვი ხუჭაში და არავინ არ იცის ვინ იყო მამამისი. არდაგ მირი იყო. მასეთები ხო რამდენი არის? ის არავინ არ იცის, არავინ არ კითხულობს. ვინც ყველაზე ზურფასი ან საკუთარი სიცოცხლე ქონდეს ჩვენი ქვეყნისთვის დადო სასწორზე ხო არ შეიძლება იმ ადამიანის ხელის ქვეყნა ყველა ბრძოლა ყველა ბრძოლის ველზე არ იღუპება მაგრამ ვინმეზე ნაკლები ვაჟკაცები კი არ იყვნენ ისინი ვის გადარჩენ ბევრი მათზე შეიძლება მეტიც იყო და უბრალოდ არ შეიძლება ამ ხალხზე ესე ხელის ქვეყნა მე დიდი ჯარისკაცი ვიყავი სახელმწიფოდან გაწვეული ვიყავი აქვეყნის არავის არ მომიხოვია თავზე ჩემი პრობლემები. არც სახელმწიფო დაბეთებულა ვეტერანების ამბით და ცხოვრებით. დღეს დაუცველები ვართ. არაფერი არ არის ჩვენთვის. ასე უყურადღებობით და რაც აფხაზეთში დაიღუპა ჩვენი ნაწილიდან, იმაზე მეტმა თავი მოიკლა ომის შემდეგ. ვიღაცა უნდა იზრუნოს მათ. ვიღაცა უნდა იზრუნოს სახელმწიფო, ეს ვიღაც არის სახელმწიფო, რომელმაც უნდა დააფასოს ეხლა და გამოიყენოს, არ უნდა იგზოს ამ ხალხმა მიტოვებულა თავი, რომ აი მათი როცა სჭირდებოდა სამშობლოს გვერდში იქიდგნენ, მე აღარავის არ დღეს აღარავის სჭირდება. როცა ამ ხალხში უამრავი ენერგია და გამოცდილება, მათ შორის საზღვარგარეთ გამოცდილება, უბრალოდ ცხოვრების გამოცდილება შეიძლება გამოიყენოს გამოადგეს მომავალ თაობას.